აღდგება სახლები, მოხდება რეაბილიტაცია, მოწესრიგდება კალაპოტი, მოეწყობა სანიაღვრეები, თვითონ ბილიკები, განათება და სრულიად ახალ სახეს შეიძენს აღნიშნული უბანი. ვფიქრობ, რომ ეს ახალ სიცოცხლეს შეიტანს ქალაქისთვის. ისტორიული უბნებისთვის ახალი ერსახის შეძენა მუნიციპალური განვითარების ფონდის მაშინდელმა ხელმძღვანელმა მხარისა და ქალაქის პირველ პირებთან ერთად ჯერ კიდევ 2018 წელს დაანონსა. საუკუნის პროექტად წოდებული რიონის პირა სახლების რეაბილიტაციისთვის რამდენიმე მილიონი ლარი უნდა დახარჯულიყო, რაც ქალაქის ტურისტულ მარშრუტს გეგმა ზომიერად შეკრავდა. თუმცა 4 წლის თავზეც დაანონსებული პროექტის ბედი გაურკვეველია. ავარიული სახლები კი დღითი დღე იშლება. ეს რიონის პირა დასახლება, სადაც დღეს დილით ერთ-ერთი ავარიული სახლის საცხოვრებელი ნაწილი ჩამოიშალა. წლების განმავლობაში რიონის პირა დასახლების რეაბილიტაციის მასშტაბური პროექტი არაერთხელ დაანონსდა, თუმცა როგორ გამოიყურება ქალაქის ერთ-ერთი მთავარი ისტორიული ნაწილი, ამას ჩვენი კადრებით კიდევ ერთხელ ნახავთ. ისტორიული უბნის ავარიული იერსახე ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობია. დაბზარული კედლები, ჩამოშლილი ფასადი, სიძველისგან დაზიანებული ფანჯრები. ეს მხოლოდ ნაწილია იმ ჩამონათვალისა, რაც რიონის პირა სახლების კონტექსში შეიძლება ითქვას. ისტორიული იერსახის შეუსაბამო რეალობა ამ ყველაფერთან ერთად ხელოვნურ ნაგავსაყრელად ქცეული ადგილებიცაა. მათ შორის ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლის აივანი და სათავსო ოთახი დღეს ჩამოინგრა. ნგრევის დროს ოჯახში რამდენიმე წევრი იმყოფებოდა საბედნიეროდ არავინ დაშავებულა. ისინი ფაქტზე მხოლოდ კამერის მიღმა გვესაუბრებიან, რადგან ამბობენ, რომ რაიმე შეცვლის მოლოდინი აღარ აქვთ. ინტერვიუზე მხოლოდ მეზობლად მცხოვრები ასაკოვანი ბებოქვთან ხვდება. რამდენი წელია რა ცხოვრობთ ამ დასახლებაში? ნახევარი საუკუნეა. ხო, 70-ში ჩამოვედით, ცოტა 79 იყო. ასე ავარიული არ ყოფილა. უკეთესი ის იყო. არა, ახლა გავიდა ამბენი ხანი და თავისთავად ახლა ასე ინგრევა ყველაფერი. რომ დაანონსდა რეაბილიტაცია, რა ინფორმაცია გაქვთ ახლა? წლების წინ დაანონსდა აქ რეაბილიტაცია. მაშინ ხო, ყოველ წელიწადს ველოდებოდით, ნაგერ იქნება, ნაგერ დაინგრევა და ახლა ახალი ბინები იქნება რამე და ახლა ჯერჯერობით ამ წელიწადში არაფერი არ ისმის. რატო შეწყმა თუ გაქვთ ინფორმაცია? რა ვიცი, აბა რა ვიცი, ვერ გეტყვი. ზოგჯერ იძახიან, ფული არ არისო. საშიშროება რამდენად არის დიდი ქალბატონი? საშიშროება არის, ახსა ზედა მხარეს ხოს ინგრევა და მოდის. გასულ წლებში იყო დიდი ქვები და დაგორდა და ხეები ამ ასე რა კიდე მოითხარა დიდი ხეები, ზედა მხარე და ხო საშიშროება დახრულია სულ წყლისგან. წყლები გიდგას მთელი მასე. ზედა მხარე ახლა გორისკენ ნიქაური წყლები და ეს ნაწვიმარი წყლები და ის სულ ჩვენ გვადგი გვარგას. რა სიტყოთ, რა არის ადგილობრივების სურვილი ამ შემთხვევაში? მე მაგალითად რანერ ბინაში ვცხოვრობ, აგედე ის ბინა კიდე აღარ ცხოვრობს ეგან. ასე ბევრი ის არის ავარიული ბინები ძალიან. ვითხოვთ, რომ მართლა წეღანა ფიქრობდი, მაინც და მაინც უნდა დაგვემართოს რამე ხალხს და დაგვეცეს ხოქვები და ისინი, რომ მოხვდეს მიწის ქვეშკო. ძალიან ის მეშინია. უმეტესობას გვინდა გასახლება, უმეტესობას. თემაზე ადგილობრივ თვითმმართველობაში წერილობითი კომენტარი გააკეთეს და თქვეს, რომ პროცესში ჩართულია ყველა სამსახური და მერია დაზარალებული პირების ქირით უზრუნველყოფას მოახდენს.